ჩემო ძირფასო თანამემამულეო ჩემ პრეზიდენტობის მეორე ვადა დასასრულს უახლოვდება გუშინდელი არჩევნების შედეგი ჩვენთვის უკეთსნობილია და შესაბამისად საპრეზიდენტო საბახლიდან ეს ჩემი ბოლო მიმართვა საქართველოს საზოგადოებისადმი მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენი საყვარელი საქართველოს მოქალაქეებს იმისთვის რომ ორჯერ მომეცით შესაძლებობა მემსახურა ჩემი ქვეყნისთვის პრეზიდენტის რანგში. პატივთა შორის, არაფერია იმაზე დიდი, ვიდრე ემსახურა საკუთარ ქვეყანას. შესაძლებლობათა შორის, არაფერია იმაზე დიდი, ვიდრე გქონდეს შესაძლებობა დაეხმარო სამშობლოს წილსასა და განვითარებაში. მინდა მადლობა გითხრათ და თქვენთა ერთად გავიხსენო თუ რას მივახცეთ ერთად. და რა არის ჯერ კიდევ მისაღწევი. მინდა გავიხსენო გზა, რომელიც ჩვენ დავასრულეთ და გზა, რომელიც ჯერ კიდევ kazaulel gwaks is dabkolweb romlebic ertad davzliet da problememi romlebic chwens kweqanas qlavats gadasaqreliaqs minda mogmartot tkuenda misrulindobit tavdablat gagandot chemie azrebi da gagiziarot khrma emotsiebi dadagishalot guli da chagaxedot chem's sulshi modit chotaknit qela moqqledt chwens politikuru qolotkhiurobats modit randomime tsutit და ვიწყოთ ჩვენი კამათი დაპირისპირება პოლემიკა და ერთად დაფიქდეთ რა შეიძლება შვენ გასაყოფი არაფერი გვაქვს. ყველანი საქართველოს შვილები ვართ და გვიყვარს ჩვენი ქვეყანა. თუმცა საქმე ის არ არის სუფრასთან სადღეგრძელოების წარმოთქვა. ჩვენ უნდა ვიკითხოთ საფოთად თავს. რას ნიშნავს იგი ქართველი და რავალდებულებას გვაკისრებს სამშობლოს სიყვარული. მას შემდეგ რაც დასულ ასაკს მივაღწie დავიწყე ქართლობის ჩემეული ცხნების ძიება. რას ნიშნავს ეკუთობა მერს? მიტო და მომენტშიმნა ეროვნული დენტურობის ისეთი გარმარტება რომელიც ერთი ხრივ ერთ მუშტად შეკრავდა ჩვენს ასე ხშირად დაგსაქსულ და ასე დაკოცმასებული ერს ხოლო მეორე ხრივ ικნებოდა იმდენად პროგრესული რომ გარდაუვალი გახდებოდა ჩვენს ojaxში თავის სქოლერების ევროპულ ojaxში დაბრუნება ჩემი თაობის ყველა წარმოადგენელი დაკარგული თაობისა ზოგმა ასიც გვიწოდა დაღდასმულია სამოქალაქო მიზნების შედეგებით 6-ე სა და განცალკევების პერიოდით. როდესაც ყველა ერთმენც უპირისპირდებოდა, მაშინ როდესაც დავით აღმაშენებლის ერი, თამარ მეფის ერი, ილია ჭავჭავაძის ერი დადგა სული განადგურების, თვით განადგურების საშიშროების წინაშე. საკუთარივე ბრაზის, შეუცნარო블ობის, ჩვენი პოლიტიკოსების არაკომპეტენტურობისა და კორუფციის ზყალობით. ჩემი ძიება დაიწყო სწორედ მაშინ, როდესაც საქართველოს წარუმატებლობის და სიბნელის ეპიცენტრი იყო როდესაც ხალხი ზათი იყო მოეკლა თავის მეზობელი, მხოლოდ იმიტომ, რომ მას სხვა ეთნიკური წარმომავლობა ჰქონდა. ზათი იყო გაეძარცოს საკუთარი ბიძაშვილი, მხოლოდ იმიტომ, რომ მანუკეთეს სამსახური ისხოვა. чёможах შეიძლება მოვიდნენ გაძარცვეს? ძალიან ბეროжах საქართველოსში. ფიზიკურად გასწორებული ადამიანს, ხოთ იმიტომ განსხვავებული აზრი ჰქონდა, ან განსხვავებული ჩაცმულობა და გარცხილობა. როდესაც სამართალს ევროპასა და ამერიკაში ვწალობდი თავშიhold ethylamitrialet gamego თუ რა იყო ის რაც ამარტლებდა ამ განვითარებულ ქვეყნებში და რაც არ ამარტლებდა ჩემს ქვეყანაში ეს იყო საშინელი ძრო საქართველოს მაგსენდება დედაჩემს ჩამოსა ნიუ-იორკში მაშინ იქ ვწავლოდი ამერიკის თავრობის სტიპენდიანტი და ყოველთვის სტიპენდიდან ვაგროვდი ფულს რომ დედაჩემ დაემპატიჟებია ამერიკაში, чем გამოსაშვებ დღეზე დიპლომის გადაცემასზე და როცა დადგა ეს საナトリლი დღე მახსოვს თედაჩემი რომელიც მანამდე წლინახევრად დავტოვე თბილისში ეს იყო 1993 წელი ჩამოვიდა ამერიკაში, გამოვიდა აეროპორტში და ეს ახალგაზრდა ქალი ვერ ვიცანი, ის იყო შეცრული ამ უბედურებით რაც ხდებოდა საქართველოსში მართლა ისეთი განცდა იყო რომ გეგონებოდა 20 წელი დაברდა და ესეთი იყო ეს ماشي თელი საქართველოს ასე უჭიდა ყველას ამიტომ გადავწყვიტე, აღარ გამეკეთებია და კარგალ გამეგზელებია იურისტის კარიერა ნიუ-იორკში და დაბრუნდეს საქართველოში. რათა დამეწყო ძოლა პარლამენტის ევროპისთვის პოლიტიკაში ჩემი ადგილის დამკვიდრებისთვის. ჩემი ამოძრავებელი სწორედ ეს ძიება და ამ ძიების პროცესში შეკითხებ ზე ნაპონს პასუხები იყო. ჩემი შესაძლებები არასდროს არ შეიმფასებია გადაჭარბებით. მაგრამ არც იმისჯერო და ოდესმე რო სიბნელე იყო ჩვენი ბედისწერა. ყოლთვის მიმაჩნდა რომ ყველანი ერთად ნამდვილად შევძლებდით საქართველოს შეცვლას უკეთესობისკენ ფიქრობდი რომ ის რაც შესაძლებელი იყო დასავლეთში ხალხის მიერ არჩეული მთავრობა ყოფილიყო ხალხისთვის გახსნილი და შესაძლებობების დაფუძნებული ეკონომიკა კანონის უზენაესობა სხვადასხვა ეთნიკურ რელიგიურ თუ პოლიტიკური ჯგუფების თანაცხოვრება ღია მშვიდობიან და თავისუფალ საზოგადოებაში შესაძლებელი იქნებოდა საქართველოს ეს შესაძლებელი უნდა ყოფილიყო, იმიტომ, რომ ეს ასე იყო ოდესღაც. ეს შესაძლებელი უნდა ყოფილიყო თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენს ერთ ეს ნამდვილად გულწბელად ღმერთამდე ткиცეთ სურდა. როცა ჩვენ დავაფუძნეთ ნაციონალური მოძრაობა. ამ ჩვენი პროექტის არსი, მიზანი და იდეა იყო სწორედ ის, რომ სიტყვისთვის ნაციონალური მიგვეცა ახალი მნიშვნელობა და გამხდარიყო არა გათიშულობის, არამედ ერთიანობის სიმბოლო. ჩვენ ეს პესიმისტურად განწყობეს საზოგადოებაში საჭირო იყო პატრიოტიული გზნობის და შეგნების აღორძინება. საჭირო იყო გაგოღოებია ჩვენი საერთო მომავლის ძपणा და გაგოღუძებია ჩვენი ქვეყნის და საყოותרი თავის იმედი. მივხვდათ შეცდომებისა და ხარვეზებისა. ეს არის ის, რაც ბოლო წლებში ყოველმეთად გავაკეთეთ. ჩვენ გავაღვიეთ იმედი, ჩამოვაყალიბეთ პატრიოტიზმის ახალი ფორმა, დავიბრუნეთ დიდი ხნის წინ დაკარგული ეროვნული სიამაყე. რომელიც დაყופისナцо და ertianebs, რომლის პირობებში იმისთვის რომ يამაqo საქართველოს მოქალაქეობი, يამაqo საკუთარი თავი და სახელმწიფოტი არ შემოგوارს აქვს მნიშვნელობა და არც წმენას. არასდროს დამოიწყება ვარდების რევოლუციის შემოგვირთეები, როსა ჩვენ მოведით იმ ბნელ სამთავრობო უცხებებში საჯერ კიდევ საფჭოთა შმორის სუნი ტრიალედა. კარგად მახსოვს რა ვნახეთ აქ. არაფერ არაფერი არ დაგვთა. წარსულის აღჭირლებისა სიციალიეს გადა. არ ბიუჯეტი იყო და შესაძლებ ისაც არც ფული პენსიების და ხელფასის გასაცემად. აქ არაფერი იყო გაცხეთილობისა და ბიუროკრატიული სიხარბის გარდა. მახსოვს, ჩემი ძ ina მორბედის კაბინეტი დაмხთა, წყლის კაცრი, რადგან წყალი უმეტეს დროს ალმოდიოდა, დაмხთა დენის გენერატორი, რადგან დენი პრეზიდენტის კაბინეტიც კი ხშირად ითიშებოდა და კატა, რადგან იქაურიობა ვირთხებით და თაგვებით იყო სავსე. მახსოვს, ერთხელაც გადავხედეთ და ხარაც მომენტში მახსოვს ვინანეთ კიდევაც რომ საერთოდ შემოaddWidget ფეხი ამუწებებში მაგრამ ჩვენ სწორედ ის აზრს გვამუძრაებდა და გვიბიძგებდა დაუყოვნებლივ დაგვაჭორა რეფორმები რომელიც იმ დროების განმავლობაში ამოიკითხეთ ჩვენი ხალხის imediant თვალებში მათი ღიმილი და გამამხნევებელი სიტყვები ვინ ჩვენ გვენდო იმ ხალხის ბიძგი რომაც მოგცა ძალა ღედაღامة მუხჩა უხრელად გვემუშავა და 10 წლის შემდეგ ახალი ministrები და ახალი პრეზიდენტი შედიან აბსოლუტურად განსხვავებულ შენობებშისა და კაბინეტებში. მართავენ სრულიად სხვა სახელმწიფოებს და იღებენ პასუხისგებლობას აბსოლუტურად სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებში. ამას ვერ უარყოფენ ნაციონო მოძრაობის ან ჩემი პიროვნების ყველაზე დაუნდობელი კრიტიკოსებიც კი. ამას ვერც უარყოფენ და არც უნდა უარყონ, რადგან ეს არის საერთო საკითხი ხალხო. თელი ჩვენი ერისა და ყოველი ქონგარის საერთო მონაპოვარია. ეს თქვენი საერთო სახლია რომელიც ყველა ერთად ავაშენეთ თითეული მოქალაქესთვის ყველაფერ რაც ჩვენ გავაკეთეთ თქვენი გაკეთებულია ყველაფეს რაც ჩვენ მივახცეთ თქვენი მიღწევაა პრეზიდენტობა მეწმუნეთ არნიშნავს იყო ვიღაც პრეზიდენტობა ნიშნავს აკეთო რაღაც თქვენ საქართველოს საზოგადოება ხართ ძალაუფლების წყარო და კანონიერება თქვენ ხართ დასაყრის და საბოლოო მიზანი თქვენ საქართველოს შვილები იყავით, ხართ და ყოველთვის იქნებოდით თავარი ძალა. თქვენ არ შეიძლება იყოთ არც ერთი სალყი აღებული შიდა თუ უცხო მართლმების ბრმა ინსტრუმენტი, არ რომელიმე მილიარდერის უბრალო სათამაშო. არასდროს დაივიწყოთ ეს. არავის მისცეთ უფლება წაგართვან ეს სტატუსი. არასდროს დაივიწყოთ თქვენი ძალა და შესაბამისად თქვენი პასუხისმგებლობა საქართველოს ერისად და შთაომალობის წინაშე. ახლაკი მინდა მოძიწებით თხოვოთ თითოეულ თქვენგანს დაფიქდეს და დადგეს სოციალურ პრობლემებზე და ახლა პოლიტიკურ მოდაზე მაღლა მთა საკუთარ თავს კითხოთ. ვარ თუ არა იმაზე უკეთესად ვიდრე ვიყავით 10 წლის წინ? შევძელი თუ არა ყველამ ერთად ჩვენი ქვეყნის უკეთესობისკენ შეცვლა? გაიცემა თუ არა პენსიები და მოგვეწოდება თუ არა ელექტროენერგია და წყალი? გზდობ თუ არა თავს უფრო დაცულად და იყო თუ არა ყოველივე ეს ადრე? შულიტო არამ თავરોებებისა და პრეზიდენტების მოწესრიგებული არქივების გზით მასში როდესაც მათიცვლა ტრადიციულად ხდებოდა გადატრეალიებებით და რევოლუციებით არის თუ არა უფრო ძლიერი ჩვენი სახელმწიფო ადრინდელთა შედარებით შეიქმნა თუ არა ჯარი ძულნ შიერ ჯართან შედარებით მოშალეთ თუ არა ქვეყანაში კორუფცია მოშალეთ თუ არა კანონიერი کوردების ინსტიტუტი ისდებიან თუ არა ჩვენი შვილები იმაზ ლამას და დაცულ გარემოში ვიდრე ჩვენ ვიzdებოდით 80-იან და 90-იან წლებში არის თუ არა ჩვენი კალაქები უფრო კომფორტული და უფრო უსაფრთხო და უახლოვდით თუ არა უფრო მეტად ჩვენს ევროპულ მიზანს არის თუ არა უფრო სასურველი და საამაყო იყო დღეს საქართველოს მოქალაქე მინდა რომ თითოეულმა თქვენგანმა პასუხი გასცეს ამ შეკითხვებს ბევრჯერ მისაუბრია ამ პერიოდში მიხცел პროგრესსა და წარმატებებს და ამჯერად ცላት აღარ ჩამოვთვლი მათ თუმცა მინდა თქვენ გულში чайი ხედოთ და გულს belat უपासხოთ ამ მარტივ შეკითხებს. ვინადან ჩვენ საქართველოს ცხოვრობთ. შეიკريبოთ თუნდაც ჩვენ ტრადიციულ სუფრასთან, სადაც ჩემო მეგობრებო, კარგად იციათ რომ ყოველთვის გწალავდი და მეზიზღებოდა ჩემ პირადის ადგილებს შესმა. და უბრალოდ სადღეგრძელოებს შორის ინტერვალებში უпроცლად გაუზიაროთ ერთმანეთ ჩვენი მოსაზრებები. ნიკამოთთ კიდევაც იმაზე თუ როგორ შეგვიძლია გავაძლიეროთ ან შევცვალოთ ჩვენი ქვეყანა უკეთესობისკენ. ჩემო ძმფასო მეგობრებო, უფრო მეტად რევოლუციას, რაც მოხდა საქართველოში ამ წლების განმავლობაში. ჩვენ ხელახლა აღმოაჩინეთ საკუთარი თავი და საკუთარი ისტორია. ჩვენ ხელახლა აღმოაჩინეთ, რომ არქონია მისჯილი, ვიცხოვროთ царსულში არსებული ბრაზით, წუხარებით, პესიმიზმით, კორუფციულ გარემოში, ან ვიყოთ დამოუკიდებელი უცხოelm ძანებელზე. ხელახლა აღმოაჩინეთ რო ჩვენს გულში იყო თავისუფლების სიყვარულის, ოპტიმიზმის, შემწნარებლობისა და მოუგiddedობის ფესვები. ჩვენ ხელახლა აღმოაჩენთ ის, რაც ყოველთვის აძლევდა ჩვენს ერთ გაბწინების საშუალებას, დენით აუწერელი ძინააღდეგობის გადალახვის შესაძლებლობას. ჩვენ მწკედეთ შეობიჯეთ მომავალში, ჩვენი დიდებული царსურის აღორძინებით და არა მონური და სამარცხინო царსურისა, რომელიც დაბრუნებად დღეს სოფიეთებს ძალიან სურს. უნდა შეიძლება ხელ ახლაღმართოს სტალინის ძეგლი. მაგრამ ის რაც მხოლოდ ერთად გავაკეთეთ აცოცხლებს ჩვენი საამაყო მომების სულისკვეთებას. ჩვენი საამაყო მომები იყვნენ ჩვენი დიდი მეფეები, პოეტები, ფილოსოფოსები, სასულიერმოღვაწეები და არასტალინ და ორჯოინკიძე, არამოძალადეები კომუნისტები ან გამყიდველები, ისინი არაშენებდნენ. გულაგის საკონცენტრაციო ბანაკებს და არ გმართავდნენ მოსკოვიდან, მათი გული და სული ეკუთვნა საქართველოს და მათის არდაიშურა საქართველოს გადასარჩენად, ცისოცხე შეესწირეს მის თავისუფლებასა და გაძლიერებას. დროა შევწყვიტოთ ერთ-ერთი და იგივე რიტორიკული შეკითხვის დასმა. გვეშველება რა მე? ან ცნობილი სტროფები, რომელთც 90-იანი წლების ფაქტობრივი ჰიმნადაცი იქცა, ყოველს გვახსოვს აჭო თუ არ გწქალობს, მომავალი ჩვენია. უაზრო ღიყიც და ორთავეს აჭოსაც მომავასაც შევხედოთ გამარრთლებული ოპტიმიზმით და არგუმენტირებული იმედით. ეს არ არის ეგლების აგება. არის ქვეყნის შეენება რომელიც სრულიად შეესაბამება მათ ხედვას მათი გულისა და სულის ნადებს სტალინის ეგლი მალე ერთხელ და სამუდამოდ აღმოჩდება ისტორიის სანაგვეზე სადაც არის კიდევაც მისი ადგილი ხოლო ილია ჭავჭავაძის ვაჟა ფშაველას მიხაკო წერეთლის კაკუცაძე ოყაშვილის амброსი ხელაეას სულისკვეთება ყლავაც და ყლავაც სამარადჯამოდ განსაწვავს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის ას ერთად ჩვენ გავალი ხალხცეცხლი გამოვიარეთ 2008 წლის ინტერვენციის სახით პრაქტიკულად цуનાმი გადავიტანეთ ჩვენ გამოვიარეთ ის კარტეხილები რომლებსაც ბევრმა ქვეყანამ ვერ გაუძოდა მაინც გავaddWidget შეებას და განვითარება ვერ თქვენ გას აღიზიანებს ჩემი აჩქარებული ტემპი მაგრამ თხოთ მეც გამიგოთ რადგან სულ kepa შეგძნობდი царსულის ამაზზენ სუნთქვას ეს უახლესი ბნელი царსული ფეხდა ფეხ მოგდევდა маგრამ мамаос маინცцმელითა იმედი ჩაყურებდით და არც ერთი წამით არ შეგვიჩერებია სულა სირბილიც კი ამის ძალას კი მხოლოდ ჩვენი უსაძღოსი ყალურგვაძლოთ ჩვენი სამშობლოს მიმართ მეგობრებო ჩვენ ყველაფერს გავუძლებთ მაგრამ განადგურებას უديدესი ფხერფლის ფასად გადაურჩით უპირველესად ჩვენი დაღუპული გმირების თავგანწირვის შედეგად ერთი დღეც არ გასულა ისე რომ ჩვენ საუკეთსო იმ ახალგაზრდა ბიჭებს არ მეფიქრა რომლებიც დამწრობელმა 2008 წლის ინტერვენციის დროს ჩახოცა ნუ გადაውყნით ყალში მათ თავგანწირვას ნუ მიცეთ დამწრობას უბჯოლოდ იმას რაც მან ზोलीთ ვერ წაიყო და ვერ მოიპოვა ამნიშნულო მომენტში კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ გააცდეთ თქვენ პოლიტიკურ განსხვავებებს გვერდზე გაუდოთ ძველი არაფრის მომცემი პოლემიკა და გავერთიანდეთ რათა საკatrice პატივი მივაგოთ ძოლებში დაცემულ ჩვენ გმირებს და ვიფიქროთ მათ ოჯახებს რომლებსაც ისინი და მინდა რომ ყველამ ერთად გავიზიაროთ იმ მეუღლეების შვილების და მშობლების ტვირთი რომლებაც მათი ცხოვრების უძილფასესი ადამიანები დაკარგეს მინდა რომ ყველას ვაჩვენოთ თუ როგორ ვამოყოთ მათით მინდა თელი ჩვენი სიცოცხლე და საქმიანობა მიუძღოთ მათ და სადაცა უნდა ვიყოთ ვიცხოვროთ ისე რომ მათაც ეამაყოთ ჩვენი მე ყოველთვის მამბობ რომ გიორგიან წუხელით არის ქართული გმირობის, ქართული გაუტეხელობის და მთლიანობაში საქართველოს სიმბოლო. ლამაზის, ვაშკაცურის, რომელსაც დაბყრობლები სურგზე ახტებિયાન ურტყავენ, მაგრამ მაინც ვერაჩოქებენ. მაგრამ ახლა მინდა ის დედაზე, ქალბატონ ლიليزე გითხრათ. ის რაც ახამდე არ მომიყ올ია. როგორცაც მას პირველად შევხვდი, პირად მე σεבלες ნამდვილად ვერ ვიყებთ მაგრამ იგი არ ტიროდა მა მითხრა ძალიან შვიდათ სიმткиცეთ რომ ყველაფერი ასე ჩვენ ამიერიდან საქართველოს გასაძლიერობად გავაკეთებდით იქნებოდა გიორგის პატევის ზემა და ფასება და მისის სიцоცხლის გაგზელება მე კარგად მახსოვს როგორ ჩამოყალიბა ეს ყველაფერი და მე მე გადავიდა რომ ვითომ არაფერი იმაზე რომ მათისანეცეოს რამდენიმე წელს სულ და კიდევ ჯარში самсахური და თხowa დახმარებოდი მათ ამაში ეს ხდება მაშინ როდესაც იგი უმძიმესი სოციალური გაჭირვების ფონზე გლოვობ ვისი ცხოვრების უديدეს დანაკარგს მის ერთადუშ ეს ხდება მაშინ როდესაც როგორც შეიძლება გავარკვეი იმიტომ თვითონ საერთთან მითხრა საყოფタルის სახლს კი არ გონდა და ახლობლებს იყო შეკეთლებული ერი ყალიბდება მისი გმირების და წარსულით ხოვნით მათთან კავშირი ეს საყალიბებელ ის დედები რომლებსაც რომლებიც სამ სამშობლოს გვილებს უძდიან ერი ასევე ყალიბდება თითეული ჩვენგანის ინდივიდუალური ხედვით რომელიც საერთო იდეათ ფორმირდება შემოთანამემ მომulen ათი წელიწადში მე შემოკთავეთ მოგზაურობა მომავალში თუმცა არ დაკبيرები ვართ რომ დანიშნულების საბოლოო ადგილს აუცილებლად მივაღწევთ და ყველა გაჩერებას ძროულად გავივლით ეს სტამბეჭტავი მოგზაურობა იყო. ეს მომავალი დადგა დღეს და ის ძალიან თქვენ გეკუთრით. ახლა უკვე თქვენ ხართ დასუღისგებელი ამ ერთობლივი მოგზაურობაზე, რომელიც არ და ვერ დამთავრდება აქ და ახლა. ჩვენ იმდენად მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით ამ გზაზე, რომ უკან მიხედვაც არ შეიძლება. თქვენ ხომ მხოლოდ წინ მომავლისკენ უნდა იყუროთ და ამ საოცარ მოგზაურობაში ჩვენი ქვეყნის წილის გზაზე მე ყოველთვის თქვენ გვერდით ვიდგები. მოდი, საფუძართველს გითხოთ რა გვინდა ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი შვილებისთვის. ჩვენ ყველას გვინდა ਆყვავებული ქვეყანა. ხომ ასე. ქვეყანა რომელშიც ყველა ოჯახი საიმედო თავშესაფარი იქნება, როგორც მოხუცებისთვის ისე ბავშვებისთვის. სახლი რომელშიც ყველა საკუთარ შრომითა შემოსავლით იწესს ძავს. ჩვენ გვინდა დასაქმება და ღირსეული ცხოვრება ყველასთვის. პრეზიდენტობის დასყიში მიხსენებ ერთმა თვითნასწაულმა ხატორმა. მაჩუკა სურათი, რომელიც მას შემდეგ მიკიდია ყველგან სადაც მუშაობ ამ სურათზე გამოსახულია ცოლქმარი ორი საყვარელი პენსიონერი ჭურძისა და საუზმეウლის შესანახი ცარიელი კარადის ფონზე. ამ ხატორო მითხრა: "ახლა ეს კარადა ცარიელია და შეიძლება თואრე ის შენს პრეზიდენტობაზე იქნება დამოკიდებული. არასდროს მავიწყდება იმ ხატვის სიტყვები. ის კარადა ალბათ დღესაც მხოლოდ ნათილო პრივარის შევსებული. რადგან დანამდვილებით ვიცი, რომ ბოლომდე მის შესავსება ჯერ კიდევ ბევრი სამუშაო გვაქვს შესასრულებელი. ბოლო ას წელიწადში ჩვენი ეკონომიკა საგრძნობლად გაიზარდა.chainId ინვესტიციები განმოჩთა ახალი შესაძლებობები. პეთრაც შეიწდა სიგარების დონე. მაგრამ ყველაზე მეტად მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ხორო ფიგარიებსში. ძალიან ბევრი დედა და мама ვერ შეძლოს სამუშაოს, რათა ნორმალური პირობები შეუკვნას საკუთარ შვილებს. ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ გასაკეთებელი ჯერ გაცილებით მეტია. გთხოვთ ნუ დაგрет ფარხმას და ნუმისებთ საშუალებას მარტივაფერისტულ და სრულიად ჩიხურ გადაწყვეტილებებს განადგუროს ჩვენი ეკონომიკა. მომავალი ძლიერი ეკონომიკის საწინდარია გახსნილობა, ინვესტიციების შემოსვლა, ტურისტებისა და ვიზიტორთა ნაკადის ფტბის და საჭირო დიდი თუ მცირე მასშტაბის უცხოური კაპიტალის მუდმივი შემოსვლა ქართულ ეკონომიკაში. ამიტომ ნუ შეუშვით ამ პროცესს ხელს. მიבקობთ ყოველს როგორც სასრულ სტუმრებსან მეგობრებს თუ გვინდა განვითარება ჩვენ ყოველს გვინდა მშვიდობა ჩვენი ქვეყნისთვის ხომ ასეა ჩვენ ახაშენეთ სუვერენული სახელმწიფო ყოველpris მიუხედავოთ ჩვენ გავაძევეთ რუსეთის აგენტებს ჩვენი უშიშროების სტრუქტურებიდან სანაცალყრად ქუდა მოკიდებული ფეხი საფუძველი დაუდეთ შესანიშო ურთიერთობებს ნატოსთან და ევროკავშირთან მაგრამ ჩვენ გვყავს უზარმაზარი პრობლემა შილო მეზობლთან ჩვენ დაველაპარაკოთ მათ ჩვენ აუცილებლად გვჭირდება მშვიდობა მაგრამ ომის არარსებობა черки દેવ арништас шვიдобас шვიдоба არ შეიძლება გაიცვალოს дамყრობლის მორჩილებაზე და არ შეიძლება ვიყიდოთ დამოუკიდებლობის ფასად თქო ნურავის ნუმისს ც შესაძლობაс цხერპლაც შეციროს ჩვენი სუვერენიტეტი არ მისცეთ რუსეთის აგენტებს და ბუნების საშუალება араზდოს არ თქვა თუ არის ნატოსა და ევროკავშირზე ეს არ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას და არ მოიტანს კეთილდღეობას. ეს მოიტანს ქაოსს და გახვთვის დამოკიდებულს, ხოლო ძლიერ და დასავლეთთან ინტეგრირებულ სახელმწიფოს შეუძლია ორხრივი პატევისმ სისტემის საფუძველზე დაამყაროს შვება რუსეთთან. ჩვენ ყველას გვინდა გაერთიანებული ქვეყანა, ხომ ასეა? როდესაც ჩვენ მოედთ ხელისუფლებაში და მინდა ყველას შევახსნო, რომ ამისი ჭეარია, სახელმწიფო დანაწევრებული იყოს. აჭარას მართავდა ადგილობრივი separatisti tirani ეწრიკურიສົმხებით დასახლებულ რაიონიმ მიტოებული ყავდა ცენტრალურ მთავრობას და იქ საერთოდ ვერ შედიოდა ჩვენი შენაერები და ვერც მთავრობა მაშინაც მთავრობამ ყველაფერი გააკეთა სამეგრელოსა და სხვა რეგიონების გაუცხოებისთვის პანკისის შეუბა პრაქტიკულად უკონტროლო იყო ვთქვათ როგორ დამხტენ ჩოლოქზე ასლანაბშტის უსერვისメール კასტული თმათი მეტაორბის ქვეშ ყოფი სეპარატისტული შენაერებები რომელთაც გუარი უთხრის საქართველოს პრეზიდენტს აჭარაში გადაადგილებაც ეს იყო დაგსაცლობის სიტუაცია და ძალიან ბერიცხარ რეგიონებს თავს გარიყულად მიუღედავთ ამისა ჩვენ შემოვიმტკიცეთ ყველა ეს რეგიონი რა თქმა უნდა რუსო ოკუპაციამ საშორებად არ მოქცა იგივე გაგუკეთებია ჩვენ ახსდა ოსმებთანაც მაგრამ რუსული ოკუპაცია მრავალი ფაქტორის გამო უახლოეს წლებში დასრულდება და ჩვენ კვლავაც გავერთიანდებით. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ შევძლებთ შევქნათ მიმზიდველი მოდელი, ხია, შემწნარებელი და სწრაფად განვითარებადი ქვეყნისა. ის ხალხი, ვინც ჩვენ გეუბნებად შეუტიოთ თქვენ მუსლიმ ძმებს, ან და შეურაცხოთ თქვენი აზერბაიჯანელი ან სომეხი ძმები, არიან საქართველოს ერთიანობის და გამთლიანების წერები. ისინი რუსულ თამაშს თამაშობენ ხოთ არ მისეთ მათ საშუალება შებღალონ თქვენის სული. ჩვენ შემწყნარებლები ვართ და გწიზდება კიდეც ვიყოთ. შემწყნარებელი და ღია განსხოების მიუღედავად. ძინალურ შემთხვევაში. ჩავიფერფლებთ, ან დაუკარგოთ ჩვენ სახელმწიფოებრიობას და ბოლოს ვიქცევით დანაწევრებულ გوامად ევრაზიულ ახალ გაერთიანებაში. ეს კი ერთი და იგივეა. გასმოუტას ჩვენს წვენას და ჩვენს ახალს მეზობელზე შეტევა. ხოტი მიზესstromis არის ზიარებს ჩვენ წმენას ანაც ხვა წარმომავლობა არაპირს გარდანგრევისა და სირცხვილისა ჩვენ ყველას გვინდა დემოკრატიული ქვეყანა ხომასია ჩვენ ახალი ქვეყანა სადაც თავობა შეიძლება არჩენებით და არა გადატრიალებით ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ახალი საპარლამენტო რესპუბლიკა და ხალხს დაუბრუნეთ ძალაუფლება რა თქმა უნდა იყო შეცდომა მაგრამ რა საჭირო დღეს ეს დაჭერები დევნა და ძალადობა რატო პრაზი ბოღმით საყოතර კომპლექსებით მართული მოქმედებებისა და რევანშის წრურულის გამო გსურს დაუკარგოთ ის რაც გueiwaშენეთ ზოგიერთები ჯუტად გვიბიზგებენ ამისკენ და ეს ხალხი თქვენი მეგობრები არ არიან მათ არ სურთ თქვენთვის კარგი თუნდაც ზოგიერთი თქვენგანი მად გაყოს და وينახავთ სად წაიყვანთ ჩვენ ქვეყანას ყოველივე ეს მაგრამ თქვენი პრეზიდენტის გრანგი ბოლოჯერ მინდა გთხოვოთ კულისკურით გაიაზროთ რა ხდება და იფიქროთ, სასიკეთო თუ არა ეს კონტექსტში ამ ქვეყნისტვის. ჩვენ გვჭირდება არ არენვანშის და ბრაზის მორიგი ტალღა, არამედ დემოკრატია და სტაბილურობა. ყოველს გვინდა ევროპული საქართველო, ხომ ასია. მაგსენდება ჩემი პირველი ვიზიტი ბრიუსელსა და ვაშინგტონში. როდესაც ახალდარჩეული პრეზიდენტის რანგში ჩვენს ევროპელ და ტრანსატლანტიკურ მომავალზე საუბრობთ ხალხი ესე თანაგზობით და ცოტათი დამცინავად აღდგებით მიიღimoto. ახლა ალავის ეცინება, რადგან ასე ახロス არასდროს ყოფილვართ ჩვენს ევროპულ მიზანთან. პრეზიდენტი સરკოზი, პრემიერ-მინისტრი ტუსკი, ევროპარლამენტი, ჩვენი ბალტისპირელი მეგობრები, აღარ გავაგზერებს ხო ევროპელ ლიდერებს ჩამოსვას ხმამაღლა საუბრობენ ევროკავშირის ჩვენი ინტეგრაციის სრულად ნათელ პერსპექტივაზე. ბუქარესის ჩამიჩი დაიწერა რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი კარტელებს არ არის იმის ძრო მილაპარაკოთ ევროპის ევრაზიული კავშირის შესახებ. თქვით, ნუ დაუშვებთ ამ ფატალურ შეცდომას, რომელიც ჩვენ ხალხმა წარსულში უკვე დაუშვა. ჩემო თანამემამულე. არაზდოსი ყოყმანოთ, არაზდოს დაბრუნდეთ უკან, ჩვენ გზაზე რომელიც მიდიოდა პროგრესისა და აყვავებისკენ და ევროპისკენ. ხონდა შეცდომები, ვიყავით სულწრაფები და ხშირად ზედმეტად კაცრები. მთაボディში მოუხადო, ყოველას ვინც უსამართლობის და დამცირების ცხერпли გახდა. ნანო ფრუქშირად ზედმეტა ტვენდობოდი, შინაგან საქმეთა მინისტრსა და პროკურატურის ზოგიერთ თანამდებობის პირს. როგორ გითხარით? მე ვიყავი ალბათ ზედმეტა ჩკარი და მოუტფენელი და კეთილმოსურნეები სიდინჯისკენ მომიწოდებდნენ ხოლმე. ჩვენი ქვეყნის ძრაფად ძრაფად რეფორმირების სურვილით არ გავითვალისწინეთ იმისა უცილოდობ რა ჩვენი მოქმედება აღექსნა და შეგვეთახმებია მათთან, ვინც ეწინააღმდეგებოდა ამ ცულებებს და ამ რეფორმებს დაკავშირებ განსხვავებული შეხედულებები ჰქონდა, მაგრამ ხშირად ხომ ამბობდნენ, რომ სააკაშვილი პიარს აკეთებს სინამდვილეში. მე ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო შედეგი ვიდრე ამ შედეგის ახსნა და ამან ძალიან დაგვაზარალა. სასამართლო რეფორმა იყო ძალიან ნელი, ხოლო განაცლებების რეფორმა არასაკმარისად ციმსეული. ყოველივე ამაზე მე სულ პასუხისგებლობას ვიღებ. თუმცა არასდროს მოიხდი بودიშ იმისთვის, რომ შურდა ხალხისთვის დაემბრუნებია სიამაყე და ძალაუფლება. მე არ მოიხდი ბოდიშს იმისთვის, რომ გავანადგურე ორგანიზებული დანაშაული. ამოძირკვე ყველანაირი კორუფცია და ავაშენე ახალი ქალაქები. მე არ მოიხდი ბოდიშს იმისთვის, რომ მოვიარე თელი ქვეყნიერება სოფლიო, რათა მათ სამშობლოს გაგვეტანა ჩვენი საერთო საქმე, ჩვენი სამშობლოს დაცვა ძლიერი მტრებისგან. მე ყოველთვის ვიამაყებ იმით बीसी დასრულება ჩვენ ერთად შევძელით. ყოველწმिखერება მოწიწება ჩვენი გუნდის ღვაწლისა და დამსაქმლებების მიმართ. აქ არიან ახალგაზრდა და გონება გახსილი ადამიანები, რომელსაც შეძლოთ ბიზნესით ეშოვოთ ფული, ან საერთაშორისო ორგანიზაციებში იმუშაოთ და მარტივად ეცხოვოთ. მათ ყველაფერი მისცეს საკუთარ ქვეყანას. მიუთმე სახელმწიფო სამსხოვრებში ფული ნამდვილად არ უკეთებიათ, მაგრამ ახლა ბერ მადგანს სისხლის სამართლის დანე იმუქრება. მინდა მათ გულწრფელად ვუთხრა он титульный мадган ძალიან მიყვარს და ყოველთვის დაوافასებ ჩვენი თანამშრომლობის ხirable მომენტებს. საjeroeba saritkhos imiskhva rom e qovotvis vidge madgvertit. Es ari upro fartovit da sakhmtsipov aparatit. Amas zinate etet kulchis kafeshi vidjekhi akhalgazda khalbato movida surats gadasagebat da tavisi istoria momiqa. Igi erteti didi sadazgoi kompaniis khamtkhoanle. Man mitkhare vardebis revolutsiis shemdeg igi zaliyas strapa daatsinaurs. ბევრი მის მეგობარი თანატოლი კლასელი თარობაში და ინიციატივა მაგალ თანამდებობაზე დეპუტატები გახდა. მან მითხრა რომ წა ასეთი ახალგაზრდები ინიშნებიან ეს უფროსებთან დაძაბულობას იწოს და ბევრ გაუგებრობასაცო. რა თქმა უნდა, რა თანამდებობაზეც არ უნდა ყოფილიყავი, ახალგაზრდებოთ ჩებოდითო, ემოციურებიყავით, ჩხუბობდით, გიჟურ რაღაცეებსაც ვაკეთებდით და შესაძლოა საერთოდ არ შეესაბამოდით მაგალი თანამდებობის პირიის სტერიოტიპებს. აი როგორ უნდა იყოს თანამდებობის პირი მაგრამ ამ გოგონა მითხრა თავერა ხოლოს ჩვენი ახალგაზრული თავზე ხელაღებულობით შეوذლებდით იმ შეუძლებელი საქმის წრაფად ენერგიულად გაკეთებას რომელსაც შევეჭიდეთ და ეს მართლაც ასია მე და ჩვენი უმრავლესობა ჩვენი საზოგადოების უმრავლესობა გავიზარდეთ არათავისებო ქვეყანაში ამიტომ ყველა შემდეგი თაობა ხალხო მეurat უკეთესია თუმდაც ის პოლიტიკური არაპოპულარული ნაბიჯი იყოს ერთი წუთითაც არ ვუნანო რომ ახალგაზრდებს ყველა სფეროში გავხსენი ძა და მივეცი პრიორიტეტი გაჭდა მიშას დროინდელი ახალგაზრდობა სახელმწიფო სტრუქტურებში მიშას დროინდელი ერთიანი ეროვნული გამოცდებით უმაღლესებში მოსული ახალგაზრდობა და მე ამით ყოველთვის ვიამაკეთ ძირფასო თანამემამულე როცა ჩვენ საქართველოს მართლობა ჩავიბარეთ საქართველოსზე არსებობდა და მყარად ქონდა ფესები გამძგარი randomime dziritat dampro dziritat damproblebis mir shekvel mic. Pirve ro kartvelebi kargebi ariyan ts'ekvashi da simgheralashi. Es Putin mas kvel khl ragatslomaze. Sufrastan, rom es amavedrosari zalien korumpirebulde kriminaluri eri. Verazdos ver gaertiendeba da organizebas versheztes. Mitumetas vershezdebs sakhmtsipos organizebas. Tskhvishomshi magrebi ariyan, saqutarshi moghalate da lachrebi. Ts'quas khwamkhrivatats dzidat an moekitkhebat. Chven amtslebshi შეცვალეთ საქართველოს და ასევე შეცვალეთ მასზე ჩამოყალიბებული стереოტიპები. ამასობაში ჩვენ არ ამხოთ საქართველოს შეცვლა, არამედ თელი პოსტსაბჭოთა სამყარო, რომელიც აღარა ზოს აღარ იქნება, იგივე ქართული გამოცდილების გათვალისწინებით. მათი საზოგადოებები არ მიცემ მათ საშუალებას. ჩვენ სერიოზული გამვლენა მოვახდინეთ ბევრ სხვა ქვეყანაში. ჩემო თანამემამულეო. ჩვენ არ მომცეთ საშუალებას, რომ პყვილით ქვა ქვევით კიევში, ბიშკეკში, ბაქოში, ერევანში, ან თუნდაც მოსკოვში ოფხარდან ბოლო წლებში გამობაშენ ამ ცხოვრობთ. ხომ კარგაც იცით, რომ როგორი კეთილი შურით და აღტკინებით საუბრობენ იქაურები ქართულ რეფორმებზე, ქართულ სასწაულებზე. ამ მომერო ამ პატარა ქვეყანამ გაუძლო მასზე 100ჯერ უფრო დიდი სახელმწიფოების ზეწოლას და სულ მასშტაბიან სამხდობო ინტერვენციას, ენერგეტიკულ და ეკონომიკურ ემბარკო, სოფიო კრიზისში და არ ამ წევების მიუხედავად ქვეყანამ შეძლო წინსვლა. ყველაზე ლამაზი კალაკები საშინება, კორუფციისა და კრიმინალის აღმოფხვრა. ლეონიდ კრავჩუკი უკრაინის პირველი პრეზიდენტია, ამასთან კიევს შემსაცერო გამოსვლაზე მოვიდა. ეს კაცი თავიზოდის კრავჩუს აფხაეში დაგვეხმარა, როცა ხალხი ყოდა გამოსაყვანით თავის სატრანსპორტო ფინანსებში 93 წელს სოხუმის სახელმწიფო დროს და ის მოვიდა ამ შეხვედრაზე, ის იყო ერთ-ერთი ხელმომწერი ბელოვეჟის შეთანხმების, რომელმაც დაშალა საბჭო კავშირი. და მან მითხრა, რომ ქციდა ქუჩაში, ხალხი აჩერებდა ბაზარში ქუჩაში, მაღაზიაში და ეჩხუბებოდა რომ რატომ დაშალე შენი ეს ქეყანა საბჭო კავშირი და ისიც რა მითხრა. ყოველთვის პასუხობდი აქამდე რომ ისიც რატო დაშალე. აი თუნდაც იმიტომ რომ ისეთი ქეყნები წარმოიქმნება როგორც საქართველოს უკვე არისო და ჩვენც გავხდებით. მარჩი ოჯახთან ერთად რამოდენიმე დღე თვითიყავი ეგვიპტეში დასვენებად და შემდეგ გასაოცრად კაიროში, ჩენტასასტუროში მოვიდა მაშენებელთა უწყების 4 მინისტრი და მომიტანეს ციგნები. მათ მე არააბულა თაგმული ქართულ რეფორმებს და ავტოგრაფები ჩაომარტეს. ვერ წარმოედგინა რომ ამხელა გავლენა მქონდა ამხელა რეგიონზე. თან არაფერს გეუბნებათ ის რომ მედведеვი, რომელიც საქართველოს თელიმსოფლიოს თვალწინ გაქროვთ ემუქრებოდა 2008 წელს, იძულებული გახდა 2012 წელს საჯაროდ ეთქვა, რომ რეფორმების ხრივ რუსეთმა საქართველოს უნდა მიបაძოს. ხოლო რუსეთის ოპოზიციის ლიდერი ნავალნი, რომელიც თავიდან ზიზღით გруზინების ნაცვლად გრიზუნებს გვიწოდებდა, ბოლო წლებში ამბობდა, რომ რუსეთისთვის მომავლის საოცნებო მოდელი არის ჰონგკონგი, სინგაპური და საქართველო. არაფერს გეუბნებათ ის, რომ რუსი ტურისტები, რომელთა ჩემ ინიციატივით სამხრეთ საქართველო საზღვარე ასე აღთოანებული არიან ამ ახალი საქართველოს. ამიტომაც გავხდით ფასეული და არა ჩემს სოფლიოსთვის და ეს არ უნდა დავკარგოთ. თუ რაღაცაა თიზა შევეჩუეთ სხვა შორის რომ ქვეყანაში რომელსაც ადრე რუკაზე ვერავინ ვერ პოულობდა ჯორჯ ბუში ჩამოდიოდა და ქართულ ცეკავს ცეკვავდა და თელმის ოფლიოსთვის მისაბათ ჩუქურას გვიწოდებდა რომ ევროპის თავური ლიდერი საფრანგეთის პრეზიდენტი sarcozy თავის საერთო კამპანიაში თბილისში დიდი გამოსვლა ჩxnიდა ეს ყველაფერი ბოლოს გამოგوادგა დიდი გასასწორის ჯამს როდესაც 2008 წელს რუსული ტანკები თბილისში მოდიოდნენ რუსეთის თავfromRGB საფრანგეთის და ამერიკის ლიდერებს განუცხადა, რომ მათი მიზანი თბილისის აეროპორტის განადგურება და ჩემი მოკლა იყო. შეშფოთებულმა ამერიკელებმა შეუმითვალეს, რომ ამერიკის თავრმობა მათ იყო თვითმფრინავით მოეხтина ჩემი ევაკუაცია. ერთერთმა ევროპულმა დიპლომატმა მითხრა, რომ რუსები დათახტენ, ძროებით გაეხსა თბილისის აეროპორტი, ჩემი ჩემი ოჯახის და მтоварების წევრების თვითმფრინავით გაეშვა და რათა ჩვენ თავი გადაგვარჩინა. ამ დროს მეთვალcimი მქონდა 1921 წელი საქართველოს მანქანეი თავრობის მიერ ქვეყნის მიტოება. იმიმედით რომ ეს ყველაფერი ძროებით იქნებოდა. დავთქვი რომ უცხოეთში მათ შემგო ცხოვებას სამშობლოსის სიყვრいで ჯობდა ნამდვილად. და სწორედ ამ დროს გამახსენდა უინston ჩერჩილი. ჩვენ arasdros <muchos> დავნებდებით. მისი სიტყვები მას შემდეგ ჯვართანერთად გულზე ყოველს ვატარებ ამოტვიფულ ჩერჩილის ამ სიტყვებს. არასდროს არასდროს არასდროსდანებდე არასდროს არ ჩამოუშვა ხელები. ამიტომ წoret იმის გამო საქართველო ესე დადგა. ჩვენ გავერტიანდით. მე ხვდე კოლონას სუსტი იყო. ახლა საერთაშორისო რეპუტაცია ქონდა ჩამოვიდა 6 ევროპელი პრეზიდენტი და ჯორჯ ბუშმა დაძრა მე-6 ფლოტი საქართველოს გადასარჩენა თქვა ამერიკის ერთ-ერთი მასა პრეზიდენტ კანდიდატმა. ხვა დღეს ჩვენ ყველანი ქართელები ვართ. ამერიკის ვიცეპრეზიდენტი ბაიდენი ჩამოვიდა ბომბების ქვეშ ჩვენ დასახმარებლად. რა თქმა უნდა,ເຈრເຈრობით კიდევ ბევრი კეგმა დამჭა განხორციელებელები. ადრე ხშირად მითქواس და ეს ასია რომ სოხუმი ძალიან ხშირად მეციზრება. ჩვენთვის სოხუმი იდეალური ქართული კალახეთი. ლამაზი თბილი, სრულიად სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფებისა და აღსარებლების ხალხი დასახლებული. რომლებიც სრულ ჰარმონიაში იმყოფებიან ერთმანეთს. სადღაც ნიჭიერება და პატიოსნება ფასდება და ხალხი თავი შრომით ახდენს გასწაულებს. ეს სოხومي აღარ არსებობს. ვინაიდან ჩვენმა დამყრობლობა ძროებით განადგურეს. რუსეთიკიდან კარდაულად წავა. და ჩვენ ჩვენ სიზებს ხადათ ვაქცერთ. თუმცა მანამდე მეხელები არ ჩაომიშვია და დაიწყე ლაზიკა შენებობა. ჩემი გეგმით ლაზიკა უნდა ყოფილიყო ისეთივე ხალაკი წარმატებული მომოაზი ორიენტირებული ღედაღა მუყაითა შრომელი ხალხი დასახლებული საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული ხალხი და უცხოეთიდან დაბრუნებული ჩვენი თანამემამულეებით. ქალაკი სადაც ნაცნობ მეგობრობით და ნათესაური კავშირებით კი არა, ნიჭი და შრომით იკვლევდნენ გზას. ქალაკი სადაც უსამართლოდ বেরავის დაჩაგრავდნენ. ქალაკი სადაც ხალხი ბედნიერად და დიდრულად უზმოყოფილად იცხოვრებდა. სწორედ მა ამ ქალაც უნდა გაერთიანება ის გამოცება რომელიც მივიღეთ ბათუმის ქუთაისი და სხვა ადგილების აღშენებლობით და თემი მსოფლიოს დასანახად და აღსავქტომანებლად თუნდაც შეგვეკვნა ახალი ქართული სასწაული ამ სასწაულის შექმნა ისევ როგორც ჩემი ოცნების რომელიც თითქმის განხორციელდა ბოლოს შემიჩერეს ბათუმის ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რომელიც საფუძველს ჩაუყრიდა ახალ ქართულ საგანმანათლებლო სისტემას დროებით გადაიტო მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ხოლოდ დროებითი тейс ауტიр вод га깖етება თუ ამას მე ვეღარ შევძლებ მიშას დროინდელი ახალგაზდობა მიიყვანს ბოლომდე გასული 10 წლის გამოებაში მე ერთი წამით არ შემიჩერებია შრომა დაბჯოლა ქვეყნისა და თქვენი ინტერესების დასაცავად შემილია თქვა რომ კალაკების თითქმის ყველა უბაშში სოფლების უმეტესობაში ვარ ნამყოფი და ძალიან ბევროჭაში ვარ შესული მე არ დავიღრდი და არც დავიღლები და სადაც არ უნდა ვიყო შრომასაც გავაგზერებ და ბჯოლასაც. პირადად მე დასვენება არ მჭირდება. მაგრამ მოვიდა დრო, ოდესsad თქვენ უნდა დაისვენოთ შემკან. თუმცა არასდროს დაივიწყოთ ის რომ ქვეყნის წინსველსა და თავისუფლების საქმეში ჩვენ როგორც ერს დასვენების დრო არც ახლა გვაქვს და არც მომავალში გვექნება. ოდესsad კიევის უნივერსიტეტში მოსახვედრა თბილისში ვაბარებდი გამოცხდას მეორე დღეს უნივერსიტეტის ძველი დებოდი შედეგების გამოცხადებას და მეგაფონში გამოცხადდეს რომ როგორც ოქროს медаლოსანი ერთი გამოცხივირცხე კიევის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო თაბათ ინსტიტუტი თავქოდ მოგლეჯმა ავირბინე მაგლივი კორპუსის კიბე წავიფორხიალი და წავიქეცი იქ გომი милиციელი გამოდგომაში დამეხმარა ეს ფრაზა ხელდამატყა და მითხრა, ის რაც თეორი ცხოვრება არ დამავიწყდება. თავარი დაცემა კი არა, არამედ ფეხზე წამოდგომაა და შენ ახლა ყველაფერს თავიდან იწყებ. ყველაფერი წინარისო. ვიტრა საბოლოო ნავსაყოდელს. მივახცეთ, წინ დიდი გზა გვაქვს გასავლელი. ჯერ არაფერი არ არის გადაწყვეტილი, ძგუები რომლებიც უნდა დადავწუროთ შესაძლოა ყლავაც ქარიშხლიანი და აგრესიული აღმოჩდეს. იქნება აღმოფენებით და დაცემებით. წამს რომ საქართველოს ჯერ კიდევ წინახ შეხედა თავის ნათელ მომავალთან მე ყოველთვის თქვენ გვერდით და თქვენთან ერთად ვიქნებდით თუმცა სხვა შესაძლებებით და სხვა შენობით რაზეც უარი არ მთქვას არის ის რომ ყოველთვის ვიქნები ჩენი ამაყი ქვეყნის ამაყი მოქალაქე ერთერთი მრავალთაგანი თქვენ შორის ჩემო თებოდა ძმებო ჩენი საყვარელი საქართველოს შვილებო ამ დღებში Facebook-ზე და სხვა არხებითაც მადლობას უამართავ წერილს ვიღებდი. ბევრი თქვენგანისგან. მაგრამ დღეს დათქა დღე, ოდესაც კიდევ ერთხელ საბოლოოდ მინდა თქვენ გითხრათ, მადლობა. უسومოთ მადლიერი ვარ თქვენი და ქეცウィხრი თქვენს წინაშე. ძალიან მიყვარხართ ხალხო. და ფრგძელი იყოს ჩვენი თავისუფალი დემოკრატიული და დამოუკიდებელი საქართველოს